მოგესალმებით, ძვირფას ტელემაყურებლებო და რადიოსმენლებო. ეს გადაცემა სამართალია, მე კი მის სამყარო ვახტანგ ბეგიაშვილი გახლავართ. ჩვენ მედია კავშირი ობიექტივს ჩამოგვიღალიბდა ერთი ესეთი ჩვევა, რომ ჩვენ ტელემაყურებელი საქმის კურსში შევიყვანოთ ხოლმე მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებით და ამასთან დაკავშირებით მინდა ერთი განცხადება წაგიკითხოთ. თუ არ გინდა ხელისუფლებაში დაბრუნდეს ძალადობრივი ნაციონალური მოძრაობა და ეს არის თბილისში 25 ნოემბერს კვირას დღის 3 საათზე თავისუფლების მოედანზე დაგეგმილ აქციას. საზოგადოება ასევე იკრიბება ბათუმში 23 ნოემბერს პარასკევს დღის 3 საათზე ერას მოედანზე, სადაც მედიას ძეგლია და გელოდებით ყველას, რომ ვინც აცნობია ქვეყნის წინაშე არსებულ საფრთხეებს, ერთად უთხრათ არა სააკაშვილ ვასაზე ბოკერიას დანაშაულებრივ რეჟიმს. მე კი წარმოგიგნეთ დღევანდელი გადაცემის სტუმარს, დეკანოს კონსტანტინე ჯინჯარაძეს, ბატონ მამაოს ისნობთ ყველა ჩვენი ტელემაყურებლები. დიდი მადლობა რომ გამონახეთ დრო და მოხვედით. იცით რა, აი მთელი ეს კვირა გადაცემები ნამდვილად მეც ვიყავი სტუმრად წამყვანებთან, მე თვითონ წავიყვანე გადაცემები და აი ისმის უკვე რევოლუციის მოწოდებები. ანონსებენ რაღაც რევოლუციებს, რომელიც დეკემბერში უნდა მოხდეს საქართველოში, ეს ძირითადად აანონსებს ერთგვარი ესეთი ნაციონალური მოძრაობის შტაბიდან მოდის ეგ ინიციატივები და რაღაც. ჩვენ ახლა ნახეთ რევოლუციები 2003 წელსაც იყო ზუსტად ეს შემოდგომის პერიოდში, დაახლოებით ამ დროს იყო ეს რევოლუციაც, რომელსაც რაც მოუტანა ქვეყანას, ჩვენ ყველამ ერთად ვიხილეთ. ეს რევოლუციაც კიდე არ ვიცი, ახლა ეს ჩვენი ქვეყანა გადაიტანს თუ არა ამ რევოლუციას. თვითონ რო ქვეყანაში არეულია სიტუაცია, ეგაც მაგასაც ვხედავთ. იცით რა, ვიღაცას რო ეთქვა 2 წლის წინ, 1 წლის წინ, რომ თქვათ ნაციონალური მოძრაობა 600.000 ხმას მიიღებსო, ცოტა არ იყოს გამიკვირდებოდა და ეს კიდე მეორე ნაციონალური მოძრაობის თუ არის კიდე იმათმაც 200.000 ხმა მიიღო და საერთო ჯამში 800.000 დროს ძალიან გამიკვირდებოდა და ვეტყოდი რომ არა მეთქი, მაგრამ ამ რეალობის იმდგევართ. აი რა უნდა გავაკეთოთ ჩვენ მრევლმა მოქალაქეებმა, ტელემაყურებლებმა, რომ რაღაცა თავიდან ავირიდოთ ეს საფრთხეები, იმიტომ რომ მე მართლა გითხრათ შეწუხებული ვარ ამ ყველაფრით და შეშფოთებული ვარ. პირველ ყოვლისა მივესალმები თქვენს მაყურებელს, მეთქვა მშვიდობა მოგწეს ჩვენს ქვეყანაში და მეტად მნიშვნელოვანი და აქტუალური საკითხია, იქიდან გამომდინარე, რომ საზოგადოებას საფუძვლიანად და ძირეულად არ ესმის პრობლემის არსი. მრავალი ადამიანი ფიქრობს, რომ რევოლუცია არის დადებითი მოვლენა, არის სიახლის შემოტანა და ასე ვთქვათ პროგრესიული მიმდინარეობა, რომელსაც არაფერი ცუდი თან არ ახლავს. იცვლება ერთი ხელისუფლება მეორეთი. ეს არის ესეთი ზედაპირული ხედვა, მაგრამ უნდა ვიცოდეთ, რომ და თუ შევეცვლით ახლა ამ ეთერში ამ ჩავატიოთ ეს სათქმელი გაცილებით უფრო ღრმა, სულიერი და პირდაპირ შეიძლება ითქვას ანტიეკლესიური და ანტირელიგიური სულისკვეთება ახასიათებს. ანუ ის არის მთლიანად აგებული ამასოფლის სულისკვეთებაზე, რომელიც ცვლის ადამიანს თავისი არსით, ბუნებით. ეს პროცესები დღეს არ დაწყებულა, ვიცით რომ მე-18-19 საუკუნის გამოჩენილი ფილოსოფოსები, მოაზროვნეები იყო ეს ადამიანები, როგორიც იყო მარქსი, ენგელსი, ნიცშე, თუ ზნეობრივი კუთხით, თუ ანტიზნეობრივი კუთხით, ფროიდი და კანტი თუ სხვა, ეს ადამიანები იყვნენ ამის ფუძემდებლები რევოლუციების. მათი მთავარი ამოცანა ყოველთვის იყო ერთადერთი, რომ განადგურდეს ძველი წესრიგი და შეიქმნას ახალი საზოგადოება და ახალი ტიპის ადამიანი. და პირდაპირ ვკითხულობ ჩვენ მარქსის, ენგელსის, შემდეგ უკვე ჰიტლერის სხვათა შორის ნაშრომებშიც, რომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ რევოლუცია არისო მარტო სოციალურ-პოლიტიკური ესე იგი გადატრიალება, მას არაფერი ესმის რევოლუციისო. ეს არისო შინაგანი გადატრიალება სამყაროსიო, როცა უნდა მთლიანად დაინგრეს ძველი წესრიგი და შეიქმნას ახალი ტიპის ადამიანი. ამის მედროშეთ ჩვენ წარმოგვიდგა მაშინ ნიცშე
რომელმაც ჩამოაყალიბა ნიჰილისტური სოფხედველობა. ეს ნიჰილიზმი თავის მხრივ რამოდენიმე პუნქტად იყოფა და პირველ საფეხურზე ის სწორედ მოიაზრებს ნგრევის მომენტს. ანუ ის რევოლუციები, პირველი, მეორე მსოფლიო ომები და ტერორი, რაც ახასიათებდა იმ ეპოქებს, ხო? აი მე-19 საუკუნის ბოლოდან დაწყებული, მე-20 საუკუნის დასაწყისი და მოყოლებული, ეს იყო ნგრევის ნიჰილიზმი, რომელსაც უნდა მოემზადებინა ახალი ნიადაგი, ახალი საზოგადოებისთვის. და ფაქტობრივად ეს მოახერხეს კიდეც უმამრავი მილიონობით ადამიანი გაწყვიტეს იმისათვის, რომ შეიქმნას ახალი, ეს იყო ერთის მხრივ კომუნისტური წყობა, რომელმაც შექმნა ეს ფაბრიკული, ესე ვთქვათ, საზოგადოება და მეორე იყო ნაცისტურ-სოციალისტური რევოლუცია, ასევე რომელმაც ახალი ტიპის ადამიანზე და ახალ რასაზე დაიწყო საუბარი. აი, მამაო, რა არის იცით, აი ხალხი უბრალოდ ტყუდება და აი მახსოვს და ყველას მახსოვს ეგ რომ აი ოქტომბრის რევოლუცია რო ავიღოთ, მაშინ ესეთი წინ წამოწიეს ესეთი ლოზუნგები რომ მუშებს ქარხნები, გლეხებს მიწა და პროლეტარები ყველა ქონდა შეერთი და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ამას ბევრი მიმდევარიც გაუჩნდა უსწრაფად რომ ეს ქარხნების მუშებს, მუშათა კლასი, გლეხებს მიწა უნდა დაურიგდნენ და ასე შემდეგ. ეხლა ზუსტად ეს რაღაცა ფარისეულური ისინი აქვს ლოზუნგები წინ წამოწევლო, დემოკრატიის გაღრმავება, დემოკრატიის რაღაც განვითარება, ახალი ცხოვრება, ახალი ოცნება და ასე შემდეგ. ეს ხო ფოჩიანი კამფეტებია ჩვეულებრივი რა. კი, აი, კარგად და სწორად მართებულად შეეხეთ იმ თემას, რომ კომუნისტებმა ლენინი პირდაპირ ამბობდა, რომ თუ ვინმე ფიქრობს, რომ ეს ამ ქარხნების შექმნა და ეს კოლექტივი არისო საბოლოო მიზანიო, რას უკაცრავათო. ჩვენი მთავარი მიზანია შევქმნათო ფესვებ გამოცლილი საზოგადოება. და ამაზე მუშაობდა ყველა თაობა იმისათვის, რომ იმ პერიოდის ყველა თაობა სერიოზული მუშაობა გაწიეს, რომ რაიმენაირად ეს ეკლესიისაგან დამოწვრილი, სოფხედველობით ღმერთზე ორიენტირებული საზოგადოება რაიმენაირად გაექროთ დედამიწის ზურგიდან. ეს მცდელობა გრძელდება, ანუ რევოლუციის ფენომენი გაგრძელდა, უბრალოდ ეხა აგრესიული ფაზიდან ოდნავ მოწყალე ფაზაში შევიდა ეს ყველაფერი, თუმცა არ გამორიცხავს, რა თქმა უნდა, ძალადობებსაც, რასაც ჩვენ ხედავთ რეალურად. ჩვენს ქვეყანაში მიმდინარე პროცესები იქნებოდა ეს თუ სხვა ქვეყნებში, რევოლუცია ყოველთვის არის ნგრევა, ყოველთვის არის ძველი წესრიგის განადგურება და ახალის შექმნა. აქედან გამომდინარე, დღევანდელი მითოლოგია, ეს პირდაპირ ეს მითი, რომ თითქოს და შეიქმნება ახალი ტიპის პროგრესული სახელმწიფო, იმ ნიადაგზე, რასაც ისინი ამზადებენ, ეს არის აბსურდი. სისხლის ზღვრის მეტი არაფერი შეუქმნია რევოლუციებს და სწორედ გამოფიტული, შინაგანად გაცარიელებული სამყარო იქნება, რომელსაც უკვე აღარ აქვს არც სიყვარულის განცდა, არც პატრიოტიზმის განცდა და აი ამ რეალობაში ჩვენ დღესაც აღმოჩნდით, როცა მიმდინარე რევოლუციები ჩვენ აქვე უნდა აღვნიშნოთ, რომ რევოლუცია არ არის მარტო ესეთი ძალადობრივად ერთი ხელისუფალის მეორეთი ჩანაცვლება. რევოლუცია არსებობს კულტურული ნიშნითაც, როცა სუბკულტურები ბატონობენ მაგალითად არქიტექტურაში, როცა მოდერნიზმული ესეთი შენობები შემოვიდა, იგივე ხელოვნებაში, იგივე კინოთეატრში და ასე შემდეგ ჩაცმულობაში, მუსიკაში ყველგან აისახა ეს რევოლუციური ფონი, რაში რომ ადამიანი შეიქმნა დემორალიზებული, მთლიანად ორიენტირებული ამქვეყნიურ სიამბეზე. ანუ მთლიანად დაავიწყეს. თავარი რაც იყო ნიჩეს პირველი გეგმა რა იყო, რომ ჩვენ მოვყალით ღმერთიო ამბობდა ის. და შევქმნათ უნდა ადამიანი ღმერთკაცი. ანუ სუპერ ადამიანზე საუბრობდა ის, იმან სერიოზულად ჩაუყარა ამას ყველაფერს საფუძვლები, რომ თუ და ერთ-ერთი დოსტოევსკის გმირი გვახსოვს ჩვენ ხო, თუ ღმერთი არ არსებობსო, მე თავად ვარ ღმერთიო. ანუ ეს გაღმერთების ფენომენი
მყარად არის შემოსული ჩვენს ცნობიერებაში და ვითომ და ეს თავდაპირველად მოაზროვნე ადამიანი, რომელიც მუდმივად თავისუფლებებს ითხოვს და სინამდვილეში ეს თავისუფლება არ გულისხმობს ცოდვისაგან განთავისუფლებას, ანუ ეს გაბატონება არ არის ცოდვაზე ბატონობა ადამიანის სულში, არამედ ბატონობის ჟინი ამოძრავებს ასეთ რევოლუციონერებს, რომლებიც ცდილობენ, რომ მთლიანად გარდაქმნან ადამიანი მეტაფიზიკურად. ანუ ანთროპოლოგიური რევოლუცია, ასეთი ტერმინიც არსებობს. ანუ ადამიანის ბუნების რადიკალური საფუძვლიანი ცვლილების მომსწრენი გავხდით ჩვენ. მამა ვაი გვირეკავენ ჩვენ მობილურით არის ჩვენ ტელემაყურებელი შემოვიყვანოთ ეთერში და ჩვენ გავნაგზავნოთ ძალიან საინტერესო საუბარი. მოგესალმებით, გამარჯობათ. გამარჯობათ, მე ძალიან მომწონს საინტერესო საუბარია და მეც მინდა რაღაც შენიშვნები შემოვიტანო. რაც ეხება რევოლუციას, ჩვენ უკვე ვიცით, ლენინმა რა დაგვინგრია, რეები შემოიტანა, ესე იგი მაგას ჰქონდა გეგმა, რომ ახალი ჯიშის ადამიანები შეექმნა. ეს გესმის ყველაფერი, ესე იგი ოქტომბრელები, პიონერები და ასე შემდეგ. ეს იყო ლენინის გეგმა, მაგრამ რას გვეუბნება ღმერთი? ღმერთი გვეუბნება არავითარი რევოლუცია, მე ვანვითარებ სამყაროს ევოლუციის საშუალებით, ევოლუცია. აი ეს არის მთავარი, ხალხო, გაიგეთ. ეხლა მინდა პატარა რეპლიკა გითხრათ დოსტოევსკის შესახებ. მე მოსკოვში დავამთავრე თეატრალური ინსტიტუტი და სადიპლომო მქონდა დოსტოევსკის დანაშაულება და დასჯა. ხო და წავიკითხე ყველა დღიურები, წერილები და რასაც წერს სილამაზე გადაარჩენს სამყაროს, წერს დოსტოევსკი. შეიკრიფა საზოგადოება და მსჯელობენ. და ამ დროს პატარა ბავშვი ეკითხება, ფიოდორ მიხაილოვიჩ, а кто спасет красоту? ვინ გადაარჩენს სილამაზეს? და აქ იყო ამ დროს იმყოფებოდა მან ესე იგი იყო მასეთი ფილოსოფოსის შვილი სოლოვიოვის, ვლადიმერ სოლოვიოვი, საინტერესო იდეოლოგი ქრისტიანობის, მართლმადიდებლობის და ეუბნება არავითარი სილამაზე გულ მოწყალება გადაარჩენს ადამიანობას. ესე როგორ არის რუსულად კარგად თქვით, რა გიდათ, გულმოწყალება გადაარჩენს. ასე, დიდი მადლობა. დიდი მადლობა. შეიძლება საინტერესოდ ბრძანა პატივცემულა, მაგრამ რამოდენიმე შეიძლება კორექტულად შევიტან ნათქვამში, ჯერ ერთი ღმერთი არ არის არავითარებს ევოლუციურად. ეს ევოლუციური თეორიაც ერთ-ერთი იდეოლოგიური ფანდია, რომელიც შემოგდებულია, მოკლედ მოგახსენებთ ამ ევოლუციის თეორიის შესახებ, დარვინიზმი. სწორედ ამის საფუძველი იყო ხო მაიმუნისგან ადამიანი, მაგრამ შემდეგ ნახეთ რა ხდება, დარვინის ბიძაშვილი იყო ესეთი გალტონი, რომელმაც დაიწყო უკვე ადამიანის გონებრივი მონაცემების აღრიცხვა. და ეს გონებრივი მონაცემები რატო აღრიცხეს, რომ სურდათ რომ ჩამოეყალიბებინათ ახალი რასა, ესეთი გამოყვანილი ჯიშის ადამიანი, ანუ ევოლუციონიზმი აი ამ ფიზიოლოგიური კუთხით, აი ესე ჩაეყარა საფუძველი, რომ შემდეგ ეს რა თქმა უნდა აიტაცა ჰიტლერმა, რომ ეს ახალი რასა უნდა შეექმნა და ნუ ამისთვის გაწყვიტა უამრავი ადამიანი. ამ ნიშნით საინტერესოა სულიერი კუთხითაც იყო ესეთი კათოლიკე მღვდელი მოაზროვნე პიერ დე შარდენი, რომელმაც უკვე რელიგიაში შემოიტანა ევოლუციური ცვლილებები. ჩვენ ვიცით, რომ მართლმადიდებლური სწავლება არავითარ შემთხვევაში არ განიცდის ცვლილებებს და ევოლუციას. როცა საღვთისმეტყველო ტერმინოლოგიაში და ზოგადად ღვთისმეტყველებაში შემოდის ევოლუციური ცნება, ეს უკვე ნიშნავს რევოლუციას ღვთისმეტყველებაში, რაც განხორციელდა კათოლიკურ და პროტესტანტურ და სექტანტურ სამყაროებში და რის მცდელობაც აქვთ, რომ განახორციელონ მართლმადიდებლურ სამყაროშიც, რომ შეცვალონ ცნება ერთი წმინდა კათოლიკე სამოციქულო ეკლესიისა და შექმნან ესეთი ამორფული ადოგმატური ეკლესია, რომელსაც არ ექნება არც მყარი პრინციპები და რომელიც მოერგება ყველას და ყველაფერს აი ამ ქვეყნად. ასევე ერთი წუთით კიდევ სოლოვიოვზეც ვიტყვი, მნიშვნელოვანია ხა სოლოვიოვი იყო
მოდერნისტი მოაზროვნე ის მართალია იყო ეკლესიის წიაღში გარკვეული პერიოდი გავიდა კიდეც ეკლესიიდან შემდეგ ერთი პერიოდი დაბრუნდა კიდეც და ამბობენ მართლმადიდებლურ ეკლესიაში დარჩა ბოლოსო მაგრამ თავისი მსოფლმხედველობით ის ცნობილია როგორც ქრისტიანობისა და წარმართული ელემენტების ნაზავის შემოთავაზებით ის ამბობდა რომ ეკლესია უნდა იყოს შემოქმედებითი განვითარებადი ზუსტად აი ამ ევოლუციონიზმზე საუბრობდა ისიც ასე რომ ჩვენ აი ეს სცენია მან შემდეგ ჩამოყალიბა პარიზის სკოლა და ეს ასეთი ნეგატიური მოვლენა როგორც პარიზის სკოლა იყო შემდეგ თავის ღვთისმეტყველება დაათხო თელს აი ამ საღვთისმეტყველო ფონს დღესაც ამას აკეთებს ასე რომ ეს ამ კუთხით ასე უნდა ითქვას მამაო აი რამინა გითხოთ ეხლა თქვენ დეკანოზი ბრძანდებით მამაო ხართ და მრევლთან გიწევთ ურთიერთობა თვითონ მრევლში თუ არის მოთხოვნა რომ ან ევოლუცია მოხდეს ან რევოლუცია მოხდეს ის და ყველაზე კარგად თქვენ გძნობთ მაინც იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი დადის თქვენთან ეკლესიაში ლოცულობს და თქვენ ახლო ურთიერთობა გაქვთ ასე ვთქვათ მრევლთან მოქალაქეებთან და ეს მოთხოვნა თუ არის ან ეს დაკვეთა თუ არის რომ ვიღაცას უკეთა რომ ეს აუცილებლად უნდა მოხდეს არავითარ შემთხვევაში ესეთი სულისკვეთება ყოველად მიუღებელია ეკლესიისთვის, იმიტომ რომ თავად ქრისტე არასდროს არ გამოდიოდა რევოლუციური იდეებით. მოგეხსენებათ, იმ პერიოდში ითხოვდნენ ქრისტესგან პირდაპირ, ხო, ეს მწიგნობრები, უხუცესები, რომ არ იქა გამოჩნდა ესეთი პიროვნება, ვისაც რეალურად შეუძლია რაღაც ცვლილებები შეიტანოს, გადააგდოს იქ რომის იმპერია იყო, იქ სხვა გავლენები იყო და აი ამ რევოლუციური და ქრისტესგან სხვა პასუხი მიიღეს, ხო, კეისარს კეისრისა და აი მაგაზე გავჩერდეთ იცით რატო სარეკლამო ჭრაზე უნდა გავიდეთ და მეორე ნაწილში დავუბრუნდეთ აი მაგ საუბრით მეორე ნაწილში გავაგზავნოთ ძალიან საინტერესოა თქვენი პოზიცია არ გადართოთ რამდენიმე წუთში დაგებრუნდებით ძალიან მალე გაირმეს ჩვენი რეკლამა კვლავ დავუბრუნდით პირდაპირ ეთერში მე შევახსენებ ჩვენ ტელემაყურებლებს და რადიო მსმენელებს ჩვენთან სტუდიაში სტუმრად იმყოფება დეკანოზი კონსტანტინე ჯინჭარაძე მამაოს იცნობთ თქვენ ყველანი ხშირად არის ხოლმე ჩვენთან და სწორედ აი მე კიდე გამეორდები აი პირველ ნაწილში რომ დაუსვი მამაოს შეკითხვა რომ თქვენ მაინც მრევლთან აგაქვთ საქმე და თუ არის თქვათ მრევლიდან თქვათ დაკვეთა ან მოთხოვნა რომ ამ რევოლუცია იყოს ევოლუცია იყოს ქვეყანაში და უფრო მეტ დემოკრატიულობას ითხოვს მრევლი და ასე შემდეგ რომ თქვენ მაინც მრევლთან მოქალაქეებთან მაინც უფრო ახლოს ახართ დადიან თქვენთან ლოცულობენ და ასე შემდეგ როგორც გითხარით თვითონ მაცხოვრის მოწოდება არასდროს ყოფილა რევოლუციური ის ყოველთვის გვესაუბრებოდა ჩვენ ღვთაებრივ სიმართლეზე და ამას ოფლის აცდურებს აქედან გამომდინარე ჩვენი მოწოდებაც როგორც მოძღვრებისა დედა ეკლესიისა გვაქვს ესეთი გადაგებები და ესეთი შემართებით მოწყავთ მათ რომ არავითარი რევოლუციური თუ ევოლუციური გზით რაიმე უკეთესობის მოსვლა შეუძლებელია ეს ადამიანი თუ იცვლება უნდა მოხდეს მისი შინაგანი ცვალება და ამას ფერისცვალება ეწოდება და შინაგანი ფერისცვალების შედეგად ადამიანი ხდება განღთობილი მისთვის შემდეგ უკვე აქედან გამომდინარე რამდენადაც ის მყარად არის რწმენაში და მსოფლმხედველურად მენტალურად არის მყარი მართლმორწმუნე ქრისტიანი დიდად ესეთი საგანგაშო აღარ ხდება ვინ იქნება იქ ხელისუფლებაში და რა მოტივები და რა პოლიტიკური აზრები აწუხებს მას ცხადია გვინდა უკეთესი მაგრამ ღვთის დაშვებას და ღვთის განგებას ჩვენ უყურებთ როგორც ღვთისნებას და აქედან გამომდინარე პოზიციაც ეკლესიური პოზიციაც მართლმორწმუნე ადამიანისა არ იცვლება. ის მყარად დგას მიუხედავად იმისა, რომ იქ შეიძლება საზოგადოებრივი ცვლილებები მოხდეს. აი თქვენ მრევლში ახლა არის ადამიანი, რომელიც თქვა ზვიად გამსახურდიას იდეებს, იზიარებს, არიან ხალხი, რომელიც ნაციონალ მოძრაობის იდეებს, არიან რა თქმა უნდა პატრიოტებიც არიან და სხვადასხვა ის არიან. ეს ყველა მრევლია. თქვენ ახლა ვერ გამოარჩევთ მაგათ ხო სწორია ეს იმის მომხრეა ეს ამის მომხრეა თქვენთვის ყველა ერთ და იგივე მრევლია
და სწორედ ეკლესია ეს ინსტიტუტი, მოდი ესე ვთქვა, რომელიც ამას ყველას აერთიანებს, იმიტომ რომ თქვენთვის ყველა ის არის, რა ქვია, ერთეიგივეა, ასე ვთქვა, იმის მომხრეა, ამის მომხრეა, მაგას არ აქვს მნიშვნელობა თქვენთვის სწორია. და საერო ცხოვრებაში რატო არ ხდება თქვა ეს ერთობა? რატო უჭირთ ადამიანებს ერთობა გაერთიანება თქვა? ეკლესიაში ხა ქრისტეში ვერთიანდებით და მოტივი მყარია და ძლიერი და აქედან გამომდინარე მისაღებიც, ხო? საზოგადოება არ შეიძლება დაიყოს ეკლესიის მხრიდან მისი უწმინდესობის მოწოდება ყოველთვის ასეთი. ყველა შვილია შეცდომილი თუ მართალი არ არსებობს, ყველას გარკვეული შეცდომები გვახასიათებს. ანუ ეკლესიის შვილობა არის ნომერ პირველი მოწოდება, ხო? აქედან გამომდინარე ჩვენ საზოგადოებას უნდა აუხსნათ თუ რა არის მართლმადიდებლობა, რა არის სწორი ორიენტირი, ჭეშმარიტი ორიენტირი და რა არის სიყალბე. ამისი ახსნისთვის ჩვენ გვაქვს ამბიონი და საუბრები მრევლთან და რა თქმა უნდა არის სხვადასხვა კატეგორიის ადამიანები, მაგრამ თუ ადამიანი ძირეულად ჩაუკვირდება ახლა ამ პრობლემებს, რაც არსებობს და აი რაზეც დღეს ჩვენ ვსაუბრობთ, ხო? და არა უბრალოდ ზედაპირულად, რომ ზოგი ფიქრობს, ეს თავრობა უნდა გადავარდეს, ის უნდა მოვიდეს, მაგრამ როგორ უნდა გადავარდეს, როგორ უნდა მოვიდეს, რა ვინ მოდის მერე, მარტო ცვლილება ხო არ არის მნიშვნელოვანი, აქ შედეგიც ხო, ანუ რაზეა ეს ორიენტირებული ეს რევოლუციები, როგორც თქვით, ყოველთვის არის ნგრევაზე ორიენტირებული და ახალი საზოგადოების ჩამოყალიბებას. ამ ახალში ჩვენ ამას დადებითი ტონში არ ვამბობთ ამ ახალს. ახალი ტიპის ადამიანი ნიშნავს სკეპტიკოსს, რომელიცთვისაც ინტელექტუალური ესეთი ნიჭები დახშულია ჭეშმარიტების მიღებისთვის და პირიქით გახსნილია იმ ინტელექტუალური მოდისთვის, ასე ვთქვათ, რომელსაც მითის სახით, პროგრესის სახით გვთავაზობენ ჩვენ, რომ აი ეს თავრობა უკეთეს მომავალს მოგვიტანს და წინსვლა გვექნება და კეთი ბედნიერ, როგორც კომუნისტები აკეთებდნენ, როგორც ნაციონალ-სოციალისტები აკეთებდნენ თავის დროზე, იგივე პათოსი ისმის და ამას ქვია პათოლოგიური დემაგოგია. ცნება არსებობს ესეთი, მე შეურაცხყოფას არ ვაყენებ არავის, ესეთი ფილოსოფიური ცნება, პათოლოგიური საუბრები, პათოლოგიური დემაგოგია. რას ნიშნავს ეს? რომ ადამიანები იკვებებიან ამ დემაგოგიური საუბრებით და აი ამ დემაგოგიით აგდებენ ჩიხში ლოგიკის განვითარების შესაძლებლობას. ანუ ერთი ჩიხიდან ჩვენ ვხედავთ, რომ ადამიანებს მოუწოდებენ მეორე ჩიხში. და ეს არის ზუსტად ის ნihilistური პროგრამის საბოლოო ერთ-ერთი ვარიანტი, რომ ადამიანი მთლიანად გამოიფიტოს, მან ვეღარ დაინახოს ჭეშმარიტი ორიენტირი და დაიბნეს აი ამ ქაოსში და შემდეგ უკვე იმართებოდეს იმ პოლიტიკური ძალების მიერ, რომლებიც უფრო მოხერხებულად მოახერხებენ ამის გაკეთებას ამ პოლიტიკურ სივრცეში, რეალობაში, რომელშიც ვიმყოფებით. მაგალითს მოვიყვან აი უახლეს არწულიდან ერთ-ერთი პრეზიდენტობის კანდიდატი, კერძოდ გრიგოლ ვაშაძე იმყოფებოდა საპატრიარქოში, იგი და მაგის სტაბის უფროსი იყვნენ, მეორეც ვაშაძეა გვარად და მოკლედ ნახევარსაათი ესაუბრენ უწმინდეს და უნეტარეს, შემდეგ გამოვიდნენ და განცხადება გააკეთეს ტყვილი ესე კი რა. შემდეგ გამოვიდა საპატრიარქოს წარმომადგენელი, თქვა რომ მსგავსი თემებზე საერთოდ არ ყოფილა ლაპარაკი საპატრიარქოში და ესე იგი პრეზიდენტობის კანდიდატი ხა წინასაარჩევნო კამპანიის დროს ესე ტყუილს რო იტყვის რომ ვიყავით და შემდეგ საპატრიარქოს განცხადება რომ უყვება ამას რომ იტყვილებაო მაგაზე მაქვს შემდგომ უკვე ხო დემაგოგია ეგ არის და პათოლოგიური იმიტომ რომ ამ პათოლოგიას მიყავს ჩიხში ადამიანები ზოგადად თუ დავაკვირდებით ახლა საზოგადოება მეტნაკლებად პოლიტიზირებულია და ჩვენ და სამწუხაროდ ეს დღეს პოლიტიკა რელიგიად იქცა და რელიგია პოლიტიკა და ესეთი რაღაცა შეზავება და ნუ აშკარად ხედავ ჩვენ ამას და ესეც არ ახალი ამბავია თვითონ იმ ნihilistებიც ისინიც ამბობდნენ რომ თუ ვინმე ფიქრობს რომ რევოლუცია მარტო პოლიტიკაა ის ვერ ხვდება რომ ეს რელიგია რომელიც არის ფაქტობრივად ანტიპოდი იმ ჭეშმარიტებისა რაც ღმერთმა დაადგინა ხო ანუ
დაგვიდგინა რა ადამიანი ხატა და მსგავსა და მისი წმენის და მიხედვით უნდა ცხოვრობდეს და ეს ფასეულობა არის უცვლელი, ურყევი, ის უნდა იყოს მართლმორწმუნე ქრისტიანი და მეორე კატეგორიის ადამიანი ახალი ტიპის, რომლისთვისაც ეს ყველაფერი მიუღებელია. ღვთისგან რომ არის ის დადგენილი, ის ფიქრობს, რომ თვითონაა პატონი თავისი ცხოვრების. თვით სქესის შეცვლამდეც კი მიდის ეს უკვე დამახინჯებული აზროვნება, ხო? ამას ჩვენ რეალურად ჩვენ თვალწინ ვხედავთ, როგორ ხდება ეს თავისუფლების ნიღბი და ჭყალებში, ასე ვთქვათ, თავისუფლებას გულისხმობთ. მამაო, აი ახლა მაინც ჩვენ ვართ იმ არჩევანის წინაშე, რომელიც აი ახლა 28 ოქტომბერს თვითონ სასულიერო პირების თქვენ გაქვთ ხმის უფლება და არჩევანის უფლება ამა თუ იქ კანდიდატს ვთქვათ ხმამისეთ ან არ მისეთ ან საერთოდ არ მიიღოთ მონაწილეობა საკონსტიტუციო უფლებაა თქვენი ჩემით ჩვენი მოქალაქეების მე მაინც იმ აზრზე ვარ რომ ვთქვათ წავიდე აუცილებლად არჩევნებზე ჩემი მოქალაქეობრივი ვალიც მოვიხადო ჩემი ოჯახის წევრების განწყობაც იგივეა და ვთქვათ ორი არჩევანის შორის მე ხარს ვაძლევ სალომე ზურაბიშვილს ამას არ ვსმალავ ვიზახით ჩემი ოჯახი აძლევს ხმას სალომე ზურაბიშვილს თქვათ ეკლესიას და საეკლესიო პირების თავისუფალია ამ იმაში რა ქვია თქვათ მაგრამ აი მე როდესაც მახსენდება რომ თქვათ სალომე ზურაბიშვილს თუ არ მისცემ ხმას და რა ძალა შეიძლება მოვიდეს და ამ ძალის ჩემ თავზემა გამოცდილი ეგ და ჩემი ოჯახის წევრების თავზე და ისა რომ აი ცოტა რომ შიშით უყურებ ამას და ჩემნერი ალბათ ბევრია და შიშით უყურებენ აი ახლა პატრიოტთა ძალები ვთქვათ პატრიოტები ვთქვათ აი ახლა 23-ში ბათუმში 25-ში იკრიბებიან თქვა და თავიანთი აზრი რომ დააფიქსირო რა რომ ვთქვათ მოდი ესე ვთქვათ რომ თავიანთი პოზიცია რომ როგორი ქვეყანა გვინდა ჩვენ და როგორი საქართველოს გვინდა ჩვენ რომ ვიხილოთ არა ისეთი რომელიც ჩვენ ნახეთ და ძლივს გავეკეცით და მარწუხებს და ზოგიერთი ვერც გაიქცა და დღეს ცოცხალი აღარ არის არამედ სხვანაირი და აი თვითონ თქვენ მე არ გეკითხებით საპატრიარქო პოზიციაზე თქვენი პოზიციაზე ვთქვათ თქვენ მრევლში რა განწყობებია ამ ხრივ იცით დღეს ეს სერიოზულ დილემად იქცა საზოგადოებაში ვინ ავირჩიოთ ხო ამიტომ მე პირადად ჯერ არ მაქვს გადაწყვეტილი როგორ უნდა მოვიქცე ამ არჩევნების დროს მაგრამ აქვს ჩამოყალიბებული პოზიცია მსოფლმხედველობრივად რომ აქ და საზოგადოებასაც მინდა ეს პოზიცია გავაცნო რომ აქ სახეზეა რევოლუციის ორი ფორმა ჩვენ არ უნდა ვიფიქროთ რომ თუ ის ხელისუფლება იყო რევოლუციური ეს ხელისუფლება არ არის რევოლუციური ეხლა უყურეთ რა ხდება ნუ რაც 9 წლის განმავლობაში ხდებოდა კარგად ვიცით ხო კი ბატონო ეხლა ამ ხელისუფლების დროსაც ეკლესიის კუთხიდან ეხლა როგორ რა დავინახეთ ანტიდისკრიმინაციული კანონი მიიღეს მიუხედავად თხოვლისა რომ არ მიიღოთ LGBT თემების თუ საზოგადოებების გააქტიურება ნარკოპოლიტიკის გააქტიურება ესეც ხო რევოლუციები ესეც ხო ადამიანის ცნობიერების შეცვლაზე გათვლილი ამბებია აქედან გამომდინარე აი ასეთი საკითხის და პრობლემის წინაშე აღმოჩნდა საზოგადოება რომ არც ის არის ის რაც გვინდა ხო ამას ყველა გძნობს მთელი საზოგადოება გძნობს და ამიტომ დასკვნა ახლა თვითონ გააკეთოს უნდა ადამიანმა რა გვინდა არჩევანიც ისეთია რომ გითხრათ ხო და ვერ ვიტყვი მე და არც ერთისკენ რა თქმა უნდა არ მოუწოდებ და არც მაქვს ამის უფლება მე საჯაროდ ამის გაკეთების პრინციპში მე ჩემი სუბიექტური აზრი და პოზიცია რა თქმა უნდა გამაჩნია და ჩემთვის შევინახავ ამას მაგრამ ამას ხაზგასმით ვამბობ რომ არსებობს აგრესიული სახის რევოლუცია და არსებობს მოწყალე ფაზაში გადასული რევოლუცია, მაგრამ იგივე რევოლუცია მიზანი ერთი და იგივე რჩება, ოღონდ საშუალებები არის სხვადასხვა. და თუ ვინმე ფიქრობს დღეს რომ ეს რევოლუცია დღეს მოწყალე ფაზაში თუ არის ის აგრესიული არ გახდება, პირიქით დაასრულა მან თავისი რევოლუციური ესეთი შემართება
ისიც ცდება, იმიტომ რომ რევოლუცია უბრალოდ მიუახლოვდა თავის მიზანს, სანუკვარ მიზანს. ანუ ადამიანი უკვე შეცვლილია თითქმის. ახალი ადამიანის ტიპი უკვე ჩამოყალიბებულია. სწორედ ეს არის ჩვენი პრობლემა, რომ ადამიანს ვერ ვაგებინებთ რა არის კარგი და რა არის ცუდი. ამის გამო ვერ ვაგებინებთ, რომ ორიენტირი აერია ამ ნიჰილისტურმა მუშაობამ საუკუნეების მანძილზე და თუნდაც ბოლო 10-15 წლის, 20 წლის მანძილზე მუშაობამ თავისი შედეგი გამოიღო. ეკლესიის მიმართ ხალხი აიჯანყდა. რატო აჯანყდა ხალხი? იმიტომ რომ ხალხს ამ თავისუფლების ლოზუნგიდან გამომდინარე ეს აკრძალვები ეკლესიისი რაღაც შეურაცხყოფად მიაჩნია. და ეს ეკლესია ხო ღმერთისგან დადგენილ კანონებს გვთავაზობს. ანუ ეს ჯანყი არის ღვთის წინააღმდეგ რეალურად და შემდეგ უკვე ადამიანის იმ ღვთისგან დადგენილი წესით მოცხოვრები ადამიანის წინააღმდეგ, რომელიც სულ უფრო და უფრო იჩაგრება, თუ დავაკვირდებით ამას სოფელში. ანუ როგორც კი იქნება ახალი ადამიანი, პარალელურ რეჟიმში ინგრევა და შეურაცხყოფილი ხდება ძველი ადამიანი. ძველი გულისხმობთ ჩვენ ტრადიციულად, მართლმადიდებლურად ერისფასეულობებზე ორიენტირებული ადამიანი და საზოგადოება. იცით რა, მსოფლიო აი ხშირად გამიგონია ეგეთი ფრაზა, რომ აი გადაგვარდა მთლიანად მსოფლიო, იმიტომ რომ აი რო უყურებ თქვა ტელევიზიებს, უცხოურ ტელევიზიებს, გამომცემლობებს, რაღაც ისეთ რაღაცას ვაწყდები ხოლმე, რომ აი ეხლა სკანდინავიის ქვეყნებში ეგეთი ექსპერიმენტი დაჩიპვა მიდის ადამიანების პირდაპირ. რაღაცა სხვადასხვა ქვეყნებში რაღაც აი ორ მამაკაც როლებს უკეთებენ, რომ ერთი დედაა თქვა, მეორე მამაა და რაღაც ან ორ მდედრობითი სქესის ადამიანს იგივე სიტუაცია, აი გადაგვარდა მსოფლიო ერთიანად. მაგრამ აი ერი რომელსაც 100,000 მოწამე ყავს. აი სულ 3 დღის წინ იყო 100,000 მოწამის სცენების დღე. ერი რომელიც ისტორიულად რაღაცა დაკავშირებულია და აი სწორედ ჩვენი რწმენა და ჩვენი ქრისტიანობა ნიშნავს რომ ჩვენ ევროპელები ვართ. თუ ევროპა სწორედ მაგნიშნით შეიქმნა რომ ქრისტიანული ევროპა იყო და იქიდან წამოვიდა ევროპა და ჩვენ მაგნიშნით ძალიან ძირძველი ევროპელები ვართ, ასე ვთქვათ, ნებისმიერი ევროპის ქვეყანაც შეგვედაროს მაგასთან დაკავშირებით. აი, ბევრჯერ გამიგონია, რომ აუ ძალიან დიდი ფული, ვთქვათ, იხარჯება იმისათვის, რომ აი რაღაცა ღირებულებები, ტრადიციები მოისმოს საქართველოში. გაუძლებთ ამას ჩვენ ყველაფერს. რთული გახდა, გეთანხმებით და რა თქმა უნდა, მტერი ჯობია ცხადი იყოს და იმ ცხად მტერს ხვდები იმ შემართებით თუ ან ხმალს ამოიღებ, ან წახვალ მოლაპარაკებაზე ბოლოს და ბოლოს და მიხვდები, რომ ეს მტერია და ესე უნდა მოიქცე, მაგრამ დღეს მტრის ხატიც გაქარწყლდა, ვეღარ გაიგებ მტერი ვინა, მოყვარე ვინა და სწორედ ამაზეა საუბარი, რომ მავანის მიერ იქმნება სერიოზული ანტისახელმწიფოებრივი მოძრაობა, რაც არა მარტო ჩვენს ქვეყანას, არამედ მთლიანად ამ ტრადიციულ განსაკუთრებულად მართლმადიდებელ ქვეყნებზე დარტყმები ხორციელდება, ეს კაფეოდ ჩანს საბერძნეთზეც, რუსეთზეც, სერბეთზეც და სხვა ქვეყნებზე. ნუ ჩვენთან ხო ეს უცხადესი ამბავი გახლავთ. ანუ ვიღაცის ინტერესებში არის, რომ საზოგადოება არ იყოს პატრიოტული, საზოგადოება არ იყოს ეკლესიურად განათლებული. ან თუ იქნება ეკლესიურად, ის ეკლესიურობა უნდა იყოს მოდერნისტულ, ეკუმენისტური, რომ ყველა რელიგია მისთვის მისაღები გახდეს. აი ამ კუთხით უნდა ვიმუშაოთ ჩვენ და საზოგადოებას დავანახოთ, რომ ჩვენი ტრადიციებისთვის ბრძოლა ეს არის ის უდიდესი ბრძოლა, რომელიც 100,000-მა ქართველმა გაწია, წანისის ბრძოლაში გაწია ქართველებმა და სხვა დიდგორია ეს ჩვენი და მარაბდა და ასე შემდეგ. ანუ სულიერი ბრძოლისკენ მოგვიწოდებს დღეს უფალი, უნდა გავძლიერდეთ როგორც მენტალური თვალსაზრისით და მყარი მსოფლმხედველობა მართლმორწმუნე ქრისტიანისა უნდა გქონდეს ყველა მართლმადიდებელ ქრისტიანს და აი ამ ნიადაგზე შემდეგ ძალიან ძნელია მერწმუნეთ მერე შემდეგ ასეთი ადამიანის წაქცევა. და ვიდრე ესეთი ადამიანები არსებობენ, ეს რევოლუციებიც არ დამთავრდება. ასე რომ ჩვენ არ უნდა შეგვეშინდეს ამის რომ ეს რევოლუცია, რა თქმა უნდა,
იქნება ხან აგრესიული სახით, ხან ესეთი ხან ნარკოპოლიტიკიდან წამოვა, ხან არატრადიციული იმას შემოგთავაზებენ, რაც მთელ მსოფლიოში რევოლუციურია. აი ესეთი სამყარო გახდა, მაგრამ რა ვქნათ ამ სამყაროში ცხოვრობდა? კი, მაგრამ ამ უნდა ვიბრძოლოთ. მამაო, ამ შემთხვევაში როგორ არის ისე ჩვენ ვილაპარაკეთ რომ ახალი ტიპის მოქალაქის და ადამიანის მიღებას უნდა ხელისუფლებასთან თუ არ ექნება თქვა გარიგება, ისე ხო ვერ გააკეთებენ. თუ ხელისუფლება თავის მოწოდების სიმაღლეზე იქნება, თავისი მოქალაქეების თქვა უფლებებს დაიცავს, თუ ამ პრინციპებს დაიცავს, რომ ჩვენ რა სახელმწიფოში ვცხოვრობთ, როგორ ვცხოვრობთ, იმას ხო გასახანი არ ექნება, რაც უნდა მილიარდები დახარჯონ აქ საქართველოში. სწორედ ამაზე საუბარი, რომ ჩვენ რეალურად ღვთის ხმა, ერის ხმა თუ გახდა, მაშინ ამას ითვალისწინებს ეს ეგრეთ წოდებული დემოკრატია, ხო და დემოკრატიული პრინციპები, იმიტომ რომ სიმრავლეს აქვს მნიშვნელობა, ხო? და ეს სიმრავლე იქნება ადამიანის სოფხედველობიდან გამომდინარე. რაც უფრო მეტად მტკიცია ადამიანის წმენაში, მით უფრო უჭირთ იმათ თავისი გეგმების განხორციელება. ეს ღვთისგან დადგენილი წესია და ეს ჩვენ, ანუ აქ არჩევანი ჩვენზეა. ხელისუფალი ჩვენი არჩეული ხო არის. ჩვენ ვირჩევთ, ჩვენ ანუ გვაქვს ამის რეალური ძალა უფლება, რომ უკარნახოთ ამ ხელისუფლებას, როგორ იცხოვროს, მაგრამ სამწუხარო ის არის, რომ ამას ვერ ვაკეთებთ. აი ხშირად, აი მაგალითად ახლა რაგბიზე ისეთი გულშემატკივრობა იყო, კარგია რაგბი, ქართული საქმეა, ტრადიცია, ხარს უჭერთ ქართველებს, ეს გასაგებია, მაგრამ იმდენი ხალხი გამოვიდა, ამდენი ხალხი რომ აი ესეთ ანტიდისკრიმინაციული კანონის წინააღმდეგ ან ნარკოტიკების ლეგალიზების საწინააღმდეგ რო გამოვიდეს ესეთი ამდენი ხალხი. ეხლა წარმოიდგინეთ როგორი ამბავი იქნებოდა. ანუ აქაც ჩანს ჩვენი უკვე სულიერი დეგრადირება რა. ჩვენ უკვე პატრიოტიზმის დოზა დავაკნინეთ. კარგია რა თქმა უნდა ჩვენი გუნდის გულშემატკივრობა ორი აზრი არ არსებობს, მაგრამ როცა ესეთი დიდი პრობლემების წინაშე ერი დგას და აქ ვერ ვახერხებთ ჩვენ ამ კონსოლიდაციას და აქედან გამომდინარე ამინდის შექმნას რეალურად საზოგადოებაში, ხო ეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ახალი ადამიანის ტიპი ყალიბდება. ზუსტად ამას ვამბობ ჩვენ, რომ ამას ვებრძოლოთ ხალხო, უნდა ჩვენ ყველა ჩვენთაგანმა ჩვენს საკუთარ სინდისში და ნამუში და გონებაში ვამუშაოთ ეს თემები, რომ ხვდები მე ქართველი და მართლმადიდებელი იმით, რომ მივიღებ ამ უცხო იდეოლოგიას, რომელსაც გვთავაზობენ, ზნეობის დამახინჯებას, ხომ? იქ რა ვიცი, რომელი ერთი ჩამოთვალოთ, რაც უკვე ჩამოთვალეთ პრინციპში, ხო? ვიღებთ იმას თუ არ ვიღებთ. ვარ თუ ქართველობა ხო მარტო სიტყვა და ის ხო არ არის ტრაფარეტი, ხო? ქართველობა ყოველთვის გაიგივებული იყო ქრისტიანობასთან. და აი ამისთვის სისხლიდა ეხლა და დღეს რა გამოდის, იცით, აი 100,000 ქართველი ვახსენეთ ჩვენ ეხლა წარმოიდგინეთ, უბრალოდ ერთი წუთით წარმოვიდგინოთ, რომ ოჯახები, რომლებიც მიდის იმ ხიდისკენ, თავისი შვილები, ჩვილებიცა, დიდი, პატარა მიდის აი ესე არ უშინდება რა, ახლა ხო შეიძლება შეშინდე. ერთი ხო ხედავ თან წინ ნახე რა ხდება რა. იქ შენ ახლობელ შენ ოჯახის წევრს კლავენ რა შენ თვალწინ. და ესე 100,000 კაცი გასო. ნახე რა შემართება. ახლა დღეს ალბათ დავიწყებთ რაღაცა იქნებ მოვიფიქროთ. ეხლა რო იყოს ეს სიტუაცია, ხო? ხატები, ხო, ხატა იქნება რაღაც სხვა გამოსავალი არსებობს. იმა დღეს ვერ გამოვალ აქციაზე, იმას რაღაცა ხო. ანუ ჩვენ ვერ ვახერხებთ იმას, რომ დღეს რა არის ბრძოლის ხშირად არის, რომ კალამი აიღე ხელი მოაწერე. ხშირ შემთხვევაში ამ დონეზე დადის ხოლმე ჩვენი ბრძოლის ფორმები. ხმალის აღებაზე აღარ არის საუბარი, ხო? აღარ შეგვიძლია ეს ბრძოლა იმდენად გააუკომართეს ეს საზოგადოება გირჩ სექტელებმა და მსგავსმა უმსგავსო ხალხმა და აქედან გამომდინარე ჩვენ აი ეს ფორმა დაგვჭა ხმის ამოღების, მაგრამ ეს ხმის ამოღება ყოველთვის უნდა იყოს მშვიდობიან წყობში. ეს ხმა უნდა დააფიქსიროს ერმა, რომ მე ეს უცხო იდეოლოგია არ მჭირდება. მე ჩემი მაქვს საუკუნოვანი, რომელიც არის პროგრესიულიც, ჯანსაღიც, ჭეშმარიტიც და სამართლიანიც და ყველაფერი რა.
დიდი მადლობა მამაო მე ჩვენ ტელემაყურებლებს შევახსენებ რომ დეკანოზი კონსტანტინე ჯინჯარაძე იყო ჩვენი გადაცემის სტუმარი ძალიან საინტერესო თემაზე ვილაპარაკეთ აი ნახოთ ეს არჩევნები როგორც ჩატარდება და შემდეგ კვლავ მოგიწევთ ჩვენ ერთად გავანალიზოთ თქვათ რა ხდებოდა საქართველოში და რა მოხდება დიდი მადლობა მე კი კვლავ დაგიბრუნდებით თქვენ მომავალ პარასკევს 5:30-ზე გვიყურეთ ჩვენ ობიექტივზე თქვენ გაიგებთ სიმართლეს